გამარჯობა მეგობრებო, მე ათინა ვარ და ეს ჩემი მოტო ვლოგია. 24 ივნის როგორც მოგეხსენებათ, ჩატარდა ჩემპიონატი მოტო დრაგში და ეს დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რადგანაც საქართველოში პირველად დაემატა მოტო ღონისძიებას ქალ რაიდერთა კლასი და საკმაოდ სერიოზულად და პასუხისმგებლობით ვუდგებოდი ამ ყველაფერს, როგორც მე, ასევე ჩემი მეგობარი ქალი რაიდერები. Ერთად ვარჯიშობდით და ვცდილობდით მაქსიმალურად მზად დავხედროდით ღონისძიებას. Მოკლედ, ერთი სული ჰქონდა, როდის მოვიდოდა ეს დღე. დრაგის წინა დღეს მორიგი ვარჯიშის დროს ბერნაუთის შემდეგ დამეწვა კონუსი საღამოს 9-10 საათზე და თანაც შაბათ დღეს. სასოწარკვეთაში აღმოჩნდი, დავწერე ყველგან, შევაწუხე ყველა და ვითხოვდი შველას. არ არსებობდა, რომ ეს მნიშვნელოვანი დღე გამომეტოვებინა. რაღაც აუცილებლად უნდა მომემოქმედებინა. Რამდენი მადლობაც არ უნდა გადავიხადო, მაინც ვერ გამოვხატავი მადლიერებას, რასაც გრძნობ ბაიკლენდისა და კერძოდ ნატალის მიმართ, რომელმაც გახსნა ბაიკლენდი პირადად ჩემთვის ღამის 11 საათზე და ფირფიტები გამოატანა ჩემს მეგობრებს, რომლებიც დაღამებამდე გვერდში მედგნენ და მარტო არ მტოვებდნენ. Мотостоки კი დაგველოდა შუაღამემდე, რომ ნაწილები მიგვეტანა. უღრმესი მადლობა მოტოსტოკის თითოეულ წევს, რომლებაც ასე გულთან ახლოს მიიტანეს ჩემი მონდომება და შემართება. როდესაც მეგობრებმა მოგვიტანეს ნაწილები ბაიკლენდიდან, სადღაც 12-ის ნახევარი იქნებოდა. მოტოსტოკის სახელოსნო შუაღამესვე შეუდგა მოტოს შეკეთებას, ხოლო დილის 7 საათზე მოტოციკლი უკვე აწყობილი და დატესტილიც კი იყო. მართლა არ ვიცი ბაიკლენისა და მოტოსტოკის გარეშე რა მეშველებოდა იმ დღეს. სავარაუდოდ შეჯიბს გამოტოვებდი და ძალიან მოვიწყენდი. ასევე ბაიკლენდმა უზრუნველყო ჩემი სრული ტრეკის ეკიპირებით აღჭურვა და სამ კლასში მეორე ადგილზე გასული მონაწილეების ვაუჩერებით დაჯილდოება. მოტოსტოკი სრულიად უანგაროდ დამიდგა გვერდში. ნიშა მითხრა, რომ ეს ჩემი შემართებაც და მონდომებაც კი საკმარისი იყო იმისთვის, რომ მადლობა გადამეხადა. მოკლედ, მოტოსტოკიდან შეკეთებული ბაიკი პირდაპირ რუსთავისკენ გავაქროლე დიდი სიხარულით, შემართებითა და მონდომებით, სადაც შეხვდნენ ჩემი მეგობარი ქალი რაიდერები, რომლებიც არანაკლებ აღტაცებით ელოდნენ ივენთის დაწყებას. ღონისძიება უნდა დაწყებულიყო როგორც იყო ორგანიზატორების მიერ ნათქვამი 12 საათზე, თუმცა ძალიან გაიწელა იმის გამო, რომ რეგისტრაციის პროცესმა ქაოსი გამოიწვია. ქალების მონაწილეობა 9 კლასიდან ბოლოს წინა, ანუ მერვე იყო დაგეგმილი. ბევრი ჩემი გამომწერი დარჩა უკმაყოფილო, რაც მესმის და აქვე მინდა გადაუხადო მათ ბოდიში გამოწვეული დისკომფორტისათვის. ნახეთ რა ლამაზა ჩადის ზედა, ჯერ კიდე არ ვიცით როდის გავალთ გოგებას. ეხა მე მინდა ვთქვა, რომ აღნიშნო, რომ არ ჩაულებრივი რუჯი გვაქვს დღევანდელ დღეს. დაგეგმიტით უნდა დაინახოთ ამ. კი, აუ. დაანა მე რუჯი. გულო რა კომენტარს გააკეთე. გულო. უგულო ხარ უკვე? გულო, უგულო ხარ? ხო, ინდეი ხანი აქ არის გულო, არის უგულო. აბათქო იცით. გულო არ გადგინეთ. წარმატებები იცოდე, შენი იმედი გოგონების მომზადებასა და მონდომებას არ ქონა საზღვარი. გიჟივით კრებდა ყოველი მათგანი სიჩქარის სტარტიდან. ალბათ ყველას გაუკვირდა, რომ მოტო სტარება ბევრმა ქალმა მართლა იცოდა და ეს დრაგზეც დამტკიცდა. მე მინდა
შეასრულეს ყველაფერი უმაღლეს დონეზე და ალბათ საქართველოს მოტო სამყაროს ისტორიაში მნიშვნელოვანი დღე ასე ჩატარდა.